ჩვენი გადაცემის პარტნიორი გახლავთ ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრი GGRC, ერთად სიცოცხლის დასაწყისისთვის. ჩვენ ახლა ვისაუბრებთ ძალიან საყვარელ თემაზე, რომელიც უკავშირდება შვილოსნობას, შვილის გაჩენას. Უბრალოდ ამას აქვს მეორე მხარე, რომ როდესაც დედა იმშობიერებს, რა თქმა უნდა, მთავარი საზრუნოები და მთავარი ყურადღების ქვეშ ექცევა ბავშვი, მაგრამ არ დაგვაუწყეს, რომ დედასაც სურს თავისი ძველი ფორმების დაბრუნება, მომატებული კილოგრამების მოცილება და ასევე მუცლის გარშემოწერილობის შემცირება. შობიერობის შემდგომ დარჩენილი ჭარბი წონა და ასევე მუცლის გარშემოწერილობა შეიძლება რამოდენიმე კვირის, თვის ან წლის განმავლობაში დარჩეს ქალბატონს. არა. როცა გვინდა მალევე დაუბრუნოთ ფორმას. აი განვიხილოთ, იმიტომ რომ ყოველს ასეთი სურვილი აქვს. დარწმუნებული ვარ. პირველი, რასაც ახალ ნამშობიერები ქალი უჩივის, ეს გახლავთ მუცელი. თუ მშობიერობიდან რამოდენიმე თვე გავიდა და მუცელი მაინც ვერ მოიშორეთ, ეს შეიძლება მუცლის დიასტაზი იყოს. მუცლის კუნთების ჯგუფში ძალიან ბევრი კუნთი შედის. დიასტაზის შემთხვევაში ხდება მუცლის სწორი კუნთის, იგივე პრესის კუნთის ბოჭკოების განცალკევება. მუცლის დიასტაზი ორსელობის მეორე ნახევარში იწყება, რაც ნაყოფის ზრდასთან არის დაკავშირებული. ეს მდგომარეობა, როგორც წესი, მშობიარობიდან 6-8 კვირის განმავლობაში გაივლის. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც დიასტაზი დიდხანს აწუხებს დედას. დიასტაზს არ ახლავს კივილი, მაგრამ ქალი გრძნობს სამწუხაროდ მუცლის კუნთი მოშვებული და სუსტია. მუცლის დიასტაზის შემთხვევაში მუცლის კუნთის შუა ხაზთან შეიმჩნევა ასიმეტრიულობა ან ჩაღრმავება. განსაკუთრებით კი აიჭა წამოჯდომის დროს. დიასტაზს იწვევს ნაყოფის ზრდა და ზეწოლა მუცლის კუნთებს. შეიძლება ამ მდგომარეობის გამოსწორებას თუ კი შემორჩა რაღაც ამ მდგომარეობის გამოსწორება შესაძლებელია და მისი გამოსწორების ერთ-ერთი ყველაზე ჭეშმარიტი გზა ეს არის ვარჯიში. უი, რა კარგია, ვარჯიში წონაში კლებაშიც ეხმარება ადამიანს და ასევე ეხმარება კუნთის კარკასის შექმნაში და ჩამოყალიბებაში. შესანიშნავია. რა თქმა უნდა, ვარჯიში წონაში კლებაშიც მიიღებს მონაწილეობას, რადგანაც ყველაზე მეტად ნამშობიერებ ქალს უნდა რომ დაუბრუნდეს თავის ძველთავს. და მე ერთი არაჩვეულებრივად კარგი გოგონა მეგულება, რომელიც ძალიან მალე დაუბრუნდა თავის ფორმას, აი სულ რაღაც მე მგონი ორ კვირაში იყო ისევ იმ თავის ჩვეულ გარშემოწირულობებში, რომელიც ჰქონდა ორსულობამდე. ასე რომ ახლა ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ, როგორ მოახერხა ეს მან. რაღაცა გარკვეული ეჭვები მაქვს, როგორც მოახერხებდა, თუმცა მისგან მოვისმინოთ, როგორ ჩადგა ასე მალე ფორმაში ქეთი ხატიას. შობიარობიდან გავიდა 20 დღის ვართ, ძალიან კარგი მეან გინეკოლოგი მყავდა. დამამახსოვრდა მისი სიტყვები, რომ ჯერ კიდე ტომების პერიოდი რო იყო, როგორ ცხოვრობდა ხო ხალხი, არც ანესთეზია იყო მაშინ, არც რეანიმაცია და კაცი რო სანადიროდ გავიდოდა და ქალი რო გააჩენდა, ის იყო მარტო ბავშვთან და საჭმლის კეთებაც უწევდა, დალაგებაც უწევდა, ყველაფერიც უწევდა და თუ მაშინ შეეძლოთ ამ ქალებს და ყველაფერი ბუნებრივად ხო ხორცდებოდა და ფორმაში დგებოდა ქალი, ეხლა მით უმეტეს დამხმარე საშუალებებთან ერთად ეს უფრო მარტივია და ეს არ არის განაჩენი, არ უნდა იწვე, არ უნდა ვიღო ის რო ეს თუმ რაღაც ავადმყოფობაა და აი სიტყვები რაღაცნაირად კარგად გავიაზრე პირველივე დღეებიდან. მიუხედავად იმისა, რომ პირველი ორი თვე ძალიან ძიმე მქონდა, პირველი ტრიმესტრი, ყველაფერი გადავიტანე და ყველაფერი შემხვდა და დღე იყო დღეები, რომ ვერ ვდგებოდი, ტოქსიკოზი მქონდა და ეს პაპანაკება სიცხეში აგვისტოში მიჭირდა, თუმცა აი სექტემბრიდან განწყობა მიმუშავა ძალიან კარგად, რომ სამუშაო წელი დაიწყო, სამუშაო სეზონი, ანასტასია სკოლა, ცეკვები, სამსახური, ბავშვებთან ვარჯიშები, ტელევიზია, პერსონალური გაკვეთილები და აი რაღაცნაირად ორგანიზმიც გამომყვა, ხელი შემიწყო, ილიამაც სულ ვიძახი, მადლობა ჯენტლმენი ბიჭია თქვენ, იმიტომ რომ ჩვეულებრივად ვიმუშავე, ვიფრინე სამსახურეობრივათაც, ანასტასიასთან ერთად და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თურმე განწყობას, რა, აი როგორ განეწყობი და როგორ მიიღებ ამ ორსულობას. ჩემი ცხოვრების რეჟიმი არ შეიცვალა, არ შევცვალე უпростоრად, გადავწყვიტე რომ ისევ ისე გამეგრძელებინა ცხოვრება. თუ გამიჭirdებოდა ჩემს მეან გინეკოლოგთან ერთად შევთანხმდით რომ რაღაცას მოვიკლებდი.
რომელიღაცა ერთ ვარჯიშს, ან ჩემთვის ვარჯიშებს, ან ბავშვებთან ერთად ყოველდღე რომ ვარჯიშობ 4 საათი, იმიტომ რომ გინდა არ გინდა, სულ ტონუსში ვარ, სულ მინდა რომ ვაჩვენო ხელები, გაშალე ფეხები, გაჭიმე და ერთხელ ისეც მოხდა, მე რამდენი თვეზე ვიყავი, არ მახსოვს, ისა კოტრიალი გავაკეთე შემთხვევით და უცებ მე გავიაზრე რომ აი მე ეს რა გავაკეთე, თქო ისეთ ემოციებში შევედი, მაგრამ არაფერი არ მომხდარა. ვარჯიშს მე ისე კარგად და ენერგიულად ვბრუნდებოდი სახლში, რომ ფეხი წეირნობაც კი მინდებოდა ხოლმე. ბოლო დღესაც ისე დაემთხო, რომ ჩემი ვარჯიშის დღეები იყო სამშაბათი, ხუთშაბათი და სამშაბათს დილას ვივარჯიშე და საღამოს გავაჩინე ილია. სამშობიაროდან რომ გამოვედით მეოთხე დღეს უკვე წავედით და ფეხით ვიარეთ ეტლში ილია ჩავაწვინე და წავედით ვიარე 2 კილომეტრი, იმიტომ რომ უმოძრაობისგან უკვე ცუდად ვიყავი სამშობიაროშიც. საღამოებით ვდგებოდი ხოლმე და ვასეირნებდი ილიას, იქ ექთნები გავიცანი და მეხუთე დღიდან უკვე ვარჯიშები დავიწყე. მსუბუქად ზურგის ვარჯიშები დავიწყე, იმიტომ რომ ზურგი ცხადია, დაღლება, იმიტომ რომ წონა გეკაჩება. გავიკეთე ჩემი ქამარით, რომელზეც უკვე ლეგენდები დადის და ქამარი ნამდვილად ეხმარება. მუცელს და ზოგადად ბევრად უფრო ისე კარგად გრძნობ თავს ტონუსში როგორც ბალერინა და მე მომწონს ეს შეგრძნებები, არ მაწუხებს რაღაცა, როდესაც მიჭერს. ხო და უფრო მალე დამეხმარა ფორმაში დაუბრუნებულიყავი და ხო მეხუთე დღიდან ვარჯიშობ ყოველ დღე, არა კვირაში 3ჯერ ან 4ჯერ როგორც გამომივა, მაგრამ ჩავარდნაც მქონდა, ცხადია როგორც ყველა დედას, ჩემი შემთხვევა არ არის რაღაც გამონაკლისი, რომ ყველაფერი ძალიან იდეალურად არის. მქონდა ცოტა ეს დეპრესიული, ალბათ ერთი კვირა მეტირებოდა აბსოლუტურად ყველაფერზე, თან ჩემი დაბადების დღე დაემთხვა 9 დღეში მშობიარობიდან და ცოტა ალბათ სხვანაირად წარმომედგინა, თუმცა რა თქმა უნდა უბედნიერესი ვიყავი. უბრალოდ არ ვიყავი დალაგებული ჰორმონები ჩემში, ჯერ კიდევ ეს რაღაცა საგიჟეთი ხდებოდა და მეტირებოდა რომ მილოცავდნენ, რომ არ მილოცავდნენ, ბრაზდებოდი, რატო არ მილოცავს გვურეკავდი, არ უნდა მომილოცო დაბადების დღე. არ გირეკავთ რომ არ შეგაწუხოთ. მე ვიღაცა კარს არ მოხურავდა, ისე როგორც მე მინდოდა და მეტირებოდა. მე 5 წუთში მაგაზე მეცინებოდა, ხა ამაზე რატო უნდა ვიტირო იდეაში და მარა, რაზეც მეტირებოდა, ყველაფერზე ვტიროდი და ვლაპარაკობდი და ეს დამეხმარა. დღეში 7000 ნაბიჯს გავდივარ, იმიტომ რომ ორჯერ ვსეირნობთ, შუა დღისი და საღამოთი გამოვდივარ გარეთ და ჩემ ჩვეულებრივ ცხოვრებას დავუბრუნდი. აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი ორსული გამომწერი მყავდა, რაც ძალიან გამიხარდა, ან ახალ ნამშობიარები, გოგონები და ამიტომ ვუზიარებდი მეც ვარჯიშებს. მაგრამ აი აქ ცოტა შევეჩეხე ისეთ რაღაცას, რომ ბევრი ისეთი ორსული იყო, ვისაც არ უვარჯიშია საერთოდ აქამდე და გადაწყვიტეს ორსულობაში დაიწყოთ ვარჯიში, იმიტომ რომ დეკრეტში გავიდნენ, დრო ბევრი ქონდა თავისუფალი და აქაი თქვენი გადაცემის დახმარებითაც ვეტყვი თუ შეიძლება, რომ თუ ეს თქვენი ცხოვრების რეჟიმი არისო, მაინც რა თქმა უნდა თქვენს მე ან გინეკოლოგთან გადაამოწმეთ და ისე დაიწყეთ ცურვაც და ნებისმიერი ვარჯიშებიც და დატვირთვაც, იმიტომ რომ სხეულისთვის რაღაც ახალი ორსულობაში მთლად ალბათ კარგი არ არის. ხო, შედარება რო გავაკეთო 13 წლის უკან როგორი იყო და ეხლა როგორი იყო, დედებს ურჩიო და ორსულ გოგონებს ის, რომ ყოველი დღით დადგვით, იმიტომ რომ საუკეთესო პერიოდი არის მართლა, როცა მუცელშია და გამოიძინეთ, გამოიყენეთ ეს პერიოდი, დაისვენეთ, დადგვით ამ პერიოდით, იმიტომ რომ მერე უკვე სხვანაირი ცხოვრება იწყება, უკვე უთმობ შენს ცხოვრებას, წუთებს და წამებს სხვა ადამიანს და ცოტა უფრო რთულია. მაგრამ არაფერი სირთულე, ანუ არ მდგომარეობს იმაში, რომ რაღაცა უნდა მოიკლო, არ მოიკლოთ არაფერი, არც გარეთ გასეირნება, არც მოძრაობა, მოკლედ ორგანიზმი, რასაც მოსთხოვს ქალს, ის უნდა გააკეთოს, რომ კარგად იგრძნოს თავი, იმიტომ რომ თუ დედა კარგად იქნება, ბავშვიც კარგად იქნება. ძალიან საინტერესო რჩევები გამოგვივიდა დღეს, აი ხვალკი უკვე საღდგომო დღესასწაულს შევხვდებით ერთმანეთს, ასე რომ ხვალ თემატური გადაცემაც გელოდება. ყველამდე